ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა და პარლამენტის წევრმა გიგი წერეთელმა ქუთაისში პარტიის ოფისში ჟურნალისტებთან ბრიფინგი გამართა და არჩევნების მეორე ტური შეაფასა. წერეთელმა მხარდამჭერებს მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ ჯერჯერობით ქუთაისის საპარლამენტო დედაქალაქად დარჩენა მათი გუნდის დამსახურება. დასრულდა არჩევნები და ბუნებრივია თვითონ ჩვენგანს პირველი განცდა რაც აქვს ეს არის ძალიან დიდი მადლიერება ჩვენ მხარდამჭერების მიმართ. Განსაკუთრებით მეორე ტურზე საუბარი, სადაც გაათვალიერებული იყო ყველა ის რესურსი, რომელიც ჰქონდა ხელისუფლებას და პრაქტიკულად ვიტყოდი ეს იყო ესეთი სახელისუფლებო სპეცოპერაცია, რომელიც ძალიან კარგად იყო ორგანიზებული და მაინც მიუხედავად ამისა ათასობით ქუთაისელი მოვიდა, მოგცა ჩვენ ხმა, დაუჭირა მხარი ჩვენ გუნდს, მეც პირადად და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მიდაუთხრა თითოეულ მათგანს. Რაც შეეხება მთავარ შედეგს ჩემთვის პირადად და ჩვენი გუნდისთვის, ვინც ვაწარმოებდით კამპანიას ქუთაისში ერთი მთავარი გზავნილით, რომ ქუთაისი მობილიზებო საპარლამენტო ცენტრი საქართველოსი და საპარლამენტო დედაქალაქი, ამ მხრივ ნამდვილად ვარ გაყოფილი, იმიტომ რომ სწორედ ამ ბრძოლამ და ქუთაისელების მხარდაჭერამ მოიტანა ის, რომ ხელისუფლება გახდა იძულებული მეორე ტურის წინ, საბოლოო გეჭისყრის წინ, განეცხადებინა და პრემიერ-მინისტრის განცხადება მოვისმინეთ, რომ ქუთაისიდან პარლამენტის გადატანა არ იგეგმება.